აი როდესაც ჩვენ ქრისტე არ გვახსოვს როდესაც რაში ვლინდება ესა რაში ვლინდება და როგორ ვიქცევი როგორი აზრები მაქვს როგორი განცდები მაქვს როგორი სიტყვა პასუხები მაქვს როგორი მრისხანე ვარ როგორი გამკითხველი ხო გამკითხველი ვარ როგორი შურიანი ვარ როგორი ანგარებიანი ვარ როგორ საერთოდ არ მახსოვს ღმერთი როგორ არ მიყვარს როგორ წუწუნებ როგორ ვწინავ როგორ სულ მოკლეობ როგორ ვერ ვერდგულებ ადამიანს და ქრისტეს როგორც სულ ეგოისტური სულ ჩემთვის მინდა ყველაფერი ამ დროს ქრისტე სად არის ჩვენ გულში ჩვენ გულზე თუ ლაპარაკობთ არსად არ არის არსად არ არის რა უქენით გამდევნეთ რითი აი ამ ჩვენი სიბილწეებით ესე იგი რა გავაკეთეთ ვაგინეთ ვაფურთხეთ ვტანჯეთ და მოვკალეთ თითოული ჩვენგანი ამას გულში აკეთებს ყოველდღე ბევრჯერ არა ერთხელ და როორჯერ. ამიტომ ეს სიტყვები ჩვენზეა დაწერილი. არა ვიღაცაზე. ხედავ ეს ფარისევლები. ე როგორ მოუკლავთ ქრისტე? ხედავ რა ქნეს? ჩვენზეა დაწერილი. ჩვენზე. და თუ ამას ჩვენ არ გავითავისებთ ძალიან სავალალო მდგომარეობაში აღმოჩნდებით. გვეგონება რომ ვიღაცებმა ქრისტემ ვიღაცებს ქრისტე არ უყვართ. ვიღაცებ ვი მე ვარ ეს. მე ვარ ეს.